რუსთავში გზების, ტროტუარების, სანიაღვრე სისტემებისა და განათლების მოწყობისთვის ინფრასტრუქტურული პროექტები სხვადასხვა ლოკაციაზე ერთდროულად მიმდინარეობს. დღეს რუსთავის მერი ჭყონდიდელის დასახლებაში იმყოფებოდა, პროცეს ადგილზე გაიცნო. რა პროექტები ხორციელდება დასახლებაში და როგორია ქალაქის მერის შეფასება? სიუჟეტიდან შეიტყობთ. რუსთავში ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს ქალაქის მერი და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები გაეცნენ. მათ გრანელის, ჩაპაევის და ჩეხოვის ქუჩაზე მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტები მოინახულეს. ჩაპაევისა და ჩეხოვის ქუჩაზე გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები დასმით ფაზაშია. ეწყობა მოედანიც, რომელიც მინი ფეხბურთისთვისაა განკუთვნილი. გრანელის ქუჩაზე კი საცხოვრებელი სახლების ფასადების მოპირკეთება მიმდინარეობს. ჭყონდიდელის დასახლებაში ავარიული სახლების გამაგრებით სამუშაოები მიმდინარეობს. სულ ქონდა პროექტით გამოცხადებული ფასდაკვირვებაზე 10 ობიექტი, აქედან მხოლოდ 4 ობიექტზე მოხდა შემოსვლა და სამუშაოები ნორმალური გრაფიკით და ნორმალური ხარისხით მიმდინარეობს. რაც შეეხება დანარჩენ 6 ბინას, უკვე მესამეჯერ ჩატრიალდა ფასდა გამოხატულება და ინტერესთა გამოხატულება ამასთან დაკავშირებით და იმედია შემოვა კომპანია, რომელიც ამას დაავთავრებს. მიმდინარეობს გზების არეაბილიტაციო სამუშაოები. აქ ის არის შიდა კვარტალურ გზებზე გვაქვს საუბარი. სამუშაოების ტემპი და სამუშაოს ხარისხი დამოკმაყოფილებელია. ჩეულიშვილის 18 ნომრის შიდა ეზოში აქამდე არსებულ ასფალტის საფარს ახლით ჩაანაცვლებენ. მოეწყობა საფეხმავლო ბილიკები და ტროტუარები. ადგილობრივების შეფასებით მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტები აქამდე არსებულ მრავალ პრობლემას მოაგვარებს. თუმცა სასურველია სამუშაოები ჭყონდიდელის დასახლებაში არსებულ ყველა ქუჩას შეეხოს. ძალიან კმაყოფილება და ძალიან შვენიათ კეთება, ყველა ფეგზები გაკეთებული არის. და რა ვიცი რა, აგერ მას სათამაშო მოედანს აკეთებენ კიდე. ძალიან გვიხარია ეს ამბავი, ლამაზდება აქაურობა, ჩვენს ახალგაზრდობას აგერ ბავშვების სათამაშო მოედანია. ელემენტარული, ნუ გზა, ყველაზე პირველი ხო გზა არის მაინც. რუსთავში ინფრასტრუქტურული პროექტები ქალაქის სხვადასხვა ლოკაციაზე ერთდროულად მიმდინარეობს. გზების, ტროტუარების, სანიაღვრე სისტემებისა და განათლების მოწყობა მიზნად უსაფრთხო და ადაპტირებული გარემოს შექმნას ისახავს.